Batumis საფრანგეთის ეროვნული სამხედრო ფლოტის ხომალდის კომანდანტი ბიროს მასპინძლობს გემის ბათუმის პორტში შემოსვლა ტექნიკურ ხასიათს ატარებს. ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია ადგილობრივი და ფრანგი მყინვარების ავტობუსის წავლება, ასევე საფეხბურთო მატჩი ხომალდის ეკიპაჟისა და სანაპირო დაცვის დეპარტამენტის თანამშრომლებს შორის. ხომალდ კომანდანტი ბიროს ბათუმის ნავსადგურში საზეიმო დახვედრა მოუწყვეს. მოგვიანებით კი ფრანგული ხომალდის ეკიპაჟის წევრებისათვის ოფიციალური მიღება აჭარის მთავრობასა და ბათუმის მერიაში მოეწყო. Шау зваши франкули самхтро гемис эс უკვე მე-6-ე ვიზიტია. დღესაც ის франкули фрегати кстумробс, ჩვენ მქონდა დახვედრა, ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი ვიზიტები, ვიზიტები რომლებიც ემსახურება ძირთად ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ქვეყნებს შორის ურთიერთობების გაღრმავებას, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი და უპირველესია. Шау зваши 3 სექტემბერს შემოведით. ჩვენთვის დიდი სიამოვნება იყო ბათუმში სტუმრობა. მოвихიბლეთ ქართული მასპინძლობით. დავათვალიერებთ ბათუმის ღირსშესანიშნაობებს, ასევე მივიღებთ მონაწილეობა სხვადასხვა ღონისძიებებში.